ცოტა უცნაური თამაში გვაქვს. მობრძანეთ. ესე იგი, თამაშს ქვია სიმღერობანა. გეტყვით სიტუაციას და რა სიმღერა მოუხდებოდა. დავიწყოთ ასეთით. ბავშვმა გაიღვიძა ძალიან ადრე. და გაგაღვიძათ. რა სიმღერა მოუხდებოდა ამ სიტუაციას? მე რო უნდა ვუმღერო თუ იმან რო თუ სიტუაციის ქონა. ზოგადად. ფერად შინდია ეგეთი გურული სიმღერა, რომელიც არის ტექსტით სათრფიალოა, მაგრამ აი მუსიკით მაკვარანცხობაა. და ნუ ეგ ამბავი ალბათ, ფერად შინდი. ო, რა მაგარი სიტყვა. მაკვარანცხი. ვარლამ სიმონიშვილის ვერსია უბრალოდ, მას კიდე სხვანაირად აქვს. კაი, შემდეგი იყო ეს ლადოს მოფიქრებული თამაშია და ჩაუსვია. პირველივე რო არ ჩასვიეს მიკვირს. საყვარელმა გუნდმა წააგო. აბა ულაზე კაი ეხლა რა მოძალს აი მან მაგ მე მზა ვერსია გვაქვს. აი უკვე მოწოდებული სხვა შორის იქ მზა ვერსია რო გვაქვს მაგაზეც ვიტყვი. ეს შემთხვევით მზა არ გვაქვს მან არ დაიდარდოს გვახსოვს ეგ გვახსოვს არ დაიდარდო ფილმი კიდე ხო აი ტრილოგია იმის. ის კინო რომელიც ქართული ტრადიციული მუსიკით გაფორმდა აი რამდენი ფილმი გაფორმდა ქართული მუსიკით ხო ბევრი. სადაც ჯანსუღ კახიძის ხელი შეეხო. აბა ულა არის პირიქით ბრძოლის სიმღერა და მოგების და გამარჯვების სიმღერაა. მაგრამ დიდმა მუსიკოსმა იცის როგორ მოგაწოდოს მუსიკა ისე, რომ ისეთი ანაბეჭდი დატოვოს შენზე, რომ მერე არასდროს დაგავიწყდეს. ჰარი რაც გვახსოვს, ტაია ტაია, ხომ ეს არის მეგრული სიმღერა ჰარი, რომელიც ისე გადააკეთა ჯანსუღ კახიძემ, რომ სხვა ფორმა მისცა. შერეკილების ისიც ხო ჯანსუღ კახიძემ შერეკილების, კი, ამიტომ დიდ მუსიკოსს და დიდ მუსიკას და ხალხურ მუსიკას შეუძლია ისეთი ტყვალი დატოვოს, რომ აი ახლა მზა ვერსია გვაქვს და ეს მზა ვერსია მანამდეც ქონდა, მაგრამ ჯანომ სხვანაირად მოგვაწოდა ეს და ასე რომ დიდება მის სახელს, მისი სახელის დამსახურებაა ჩვენ რომ ახლა მზა გვაქვს. მადლობა მას. შემდეგი მაღაზიაში შეხვედი და ეს ჩვენ დღევანდელი რეალობაა. მაღაზიაში შეხვედი და საყვარელი პროდუქტის ფასი გაორმაგებული დაგხვდათ. რა სიმღერა მოუხდება? ხო, არ ვიცი, ერთი იმერული სიმღერა გამახსენდა შუკა შუკა შარა შარა, სადაც ჩქარა იქ ამბობენ ტექსტს ისე რომ აი რომ მირბის ისე. მოვასწრო რომ კიდე არ გაძვირდეს. არ ვიცი ხო. მე უზრდელური რეპი მახსენდება ხოლმე მაგ დროს. ხო, ეგეც შეიძლება. შემდეგი არის ძალიან საინტერესო რამეს უყურებთ და შუქი გაითიშა. აუ რაც ამაზე მინერვიულია ხოლმე ბავშვობაში 90 საკვანძო მომენტში უნდა ჩამქრალიყო მაინც და მაინც. და ჩაქრა შუქი. ხო. არ ვიცი, საცოდაობაზე და უბედურებაზე იმდენი სიმღერა გვაქვს, ალბათ რაღაც ეგეთი. მაგრამ არ ვერ გეტყვი, არ მახსენდება. შეიძლება სამხიარულოც იყოს, გააჩნია იქ ატმოსფეროსაც გააჩნია, როგორ აღიქვეს ეს. აუ, ის რო არის, მტრობაში რო მუხრას რო მოკლავენ და ვა, ხო, ეგეთი, რაღაც ეგეთი ამბავი. შემდეგი, წიგნს კითხულობთ, ძალიან საინტერესო, გადიხართ ბოლოში და გადაშალე და ბოლო ხუთი ფურცელი აკლია. რა სიმღერა მოუხდება ამ სიტუაციაში? ალბათ ისეთი რაც იმპროვიზაციას დიდ დოზით საჭიროებს, იმიტომ რომ შენ უნდა შენ თვითონ უნდა დაასრულო. მაინც გურულზე მივდივარ. ისეთი კითხვები გაქვთ, რომ გამოსავალი უნდა იპოვო და გამოსავალი იმპროვიზაციაში არა. უნდა მიადგე მაგას, სხვა გზა არ არის. თან ჯერ შვილებში უნდა მოიკითხოთ, ხო, ხო არ ქენი. ხო. აუ, კეთი დოჩანაშუნა რომ მოგვიყვა. წიგნი დაუხიეო, ხო? გავაბრაზეო მამაო და რაღაც დამსაჯაო. და 100 წიგნი ქონდათ, რომ ნაჩუქარი ახალი გამოცემული იყო და ოთახში ვიყავი, ვნახე ეს წიგნებიო და 100-ვე წიგნს ესე ავახიე პატარა რაღაც. ოღონდ ეს გაერთო. პატარა ვიყავი და გავერთო. გავერთო. შემდეგი მე მგონი შენი ჯერია. ჩემი ჯერია? უი. ლიფტში გაიჭედეთ. და რა სიმღერა მოუხდება ამ სიტუაციაში? ალბათ ანაგურელო ხმამაღლა უნდა დაიწყო. ვიღაცას გააგონო, თორე. მეტი არ ვიცი. აუ, ლადო, ცისფერთებში რო გაჭედილი როა და ის რომ მივა ის მარკ შეიდერი. თქვენზე ამბობენ გაჭედილი. ნუ ცისფერთები კიდე ცალკე რამე.